თბილისიდან გავემგზავრეთ. ბარსელონას ტურია. ნინი, ნოა და მე მივალთ, დასვენება გვწვორია. ნინის მოაქვს 100 კაბა, სარეცხით და სუშილკით. მე საცოდავს მიმაქვს მხოლოდ მაიკა და ტრუსიკი. ჩავედით და მოვიარეთ გოთიკური უბანი. პაელა და რაცხაც ვჭამეთ, გამოვდექი გურმანი. მერე ნინი დედოფალმა გვთხოვა წასვლა ადგილას, სადაც არ მინდოდა, მაგრამ დამითანხმა ადვილად. ასე მითხრა, როცა კარგად გამოქექა კარადა, შენი ზემლიაკიაო ფამილია საგრადა. ვნახეთ გარეთ და შიგნითაც გაუდისე შედევრი. მერე დიდხანს ვიშოპინგეთ ლარამბლაზე შერბენით. ბარსელონა დან მალევე არის ერთი სიზმარი. სამოთხეა კოსტა ბრავა, ანუ ტოსა დე მარი. მე მაწუხებს კამერა და იუთუბის გეგმები. ჩემს პრინცესას ის აწუხებს თუ უხდება ჩექმები. როცა გადამაღებინა ბევრი ფოტო ვიდეო, ვფიქრობ ახლა მეტყვის მორჩა, ის კი ამბობს კიდეო, მაგრამ ისე ლამაზია, ჩინიარი თვალისთვის, თუ კაცი ხარ, რას არის ამ საყვარელი ქალისთვის. ასე იყო ბარსელონას ლექსად თქმული ამბავი, კიდევ ბევრი სიცილის და სიყვარულის ნაზავი. დანარჩენი ვლოგში ნახეთ YouTube-ზე 5 ივლის დაიდება ჩემს გვერდზე და ვნახავთ მაღლა თუ ივლის. აბა ჰედა, აბა ჰოვო, მუზები ვერ მიჭერენ, თუ ეს ლექსი მოგეწონათ, არხიც გამოიწერეთ. ტყლუპ.